Parlamenti თავმჯდომარე უნდა მოვიწვიოთ სტუდიაში, ეს იქნება მისი პირველი ექსკლუზიური ინტერვიუ უკრაინიდან დაბრუნების შემდეგ. Მთელი ემოციები, რომელიც პოლიტიკაზეს ჩანდა ეს ყველაფერი. Თან ამბები, რომელიც კადრს მიღმა არ იყო, ესეც ძალიან გვაინტერესებს. Შალვა პაპოშვილია ჩვენთან სტუდიაში. Დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მოგვიყევით ყველა დეტალი მათ შორის შეხვედრის, მათ შორის რა ითქვა, კადრებს მიღმა და რამდენად იყო ეს ორი მეგობარი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარის შეხვედრა. Თუ გავითვალისწინებთ იმ ფონს, რაც ადრე მრავალი კვირის წინ უძღოდა ამ შეხვედრას. Მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. Უპირველეს ყოვლისა, ეს იყო ზუსტად ისეთი ვიზიტი, რაზეც ჩვენ საუბრობდით, რომ ეს იქნებოდა თბილი და მეგობრული ვიზიტი და შეხვედრა და მართლაც ასე იყო. Მე მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო ამ შემთხვევით და მადლობა გადაუხადო აქედან ჩემს კოლეგა რუსლან სტეფანჩუკს, რომელმაც მართლაც დაგვანახა ის ძმური მეგობრული სითბო, რომლითაც ის და უკრაინა ელოდა ქართულ დელეგაციას. Ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა, რომ რადაში მე პირადად მასთან ცალკეც ჰქონდა საუბარი, შემდეგ უფრო გაფართოებულ შემადგენლობაში უკრაინის მხრიდან იყო მათ შორის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე და ჰქონდა შესაძლებლობა, რომ გვესაუბრა როგორც ჩვენს ურთიერთობებზე, ისე ზოგადად იმ სოლიდარობის გამოცხადებაზე, რაც იყო ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ გვეჩვენებინა ამ მრავალპარტიული დელეგაციით, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტის ფარგლებში იყო შემდგარი, რომ გვეჩვენებინა მთლიანად საქართველოს სოლიდარობა. Რაც შეეხება სხვადასხვა საკითხებს, თავისთავად იქაც ვთქვიმე პრინციპში, აქ მთავარი ამოსავალი წერტილი არის შემდეგი რამ. Ჩვენ, რა თქმა უნდა, საქართველო ვართ განსაკუთრებით გრძნობიარე, თუ კი არის გარკვეული პრეტენზიები, რომელიც განსაკუთრებით ეხება რუსეთთან საქართველოს მიმართებას. ქვეყანა საქართველო, რომელმაც 90-იან წლებში ორი ომი გამოიარა, სადაც რუსეთი იყო ჩართული, რომელმაც 2008 წელს ომი გამოიარა რუსეთის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, ჩვენს მიმართ პრეტენზიები და ეჭვები, რომ შეიძლება იყოს გარკვეული, როგორ ვთქვა, ბალანსიც კი, ან რაღაცნაირად დათმობა, ან რაღაცნაირად გვერდითი მოლაპარაკებები, რაც სამწუხაროდ გვესმოდა. Რა თქმა უნდა, ამ ასეთი ბრალდებების ან ეჭვების მიმართ უბრალოდ ვართ განსაკუთრებით მგრძნობიარე და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს გასაგებიც არის ჩვენი უკრაინელ კოლეგებისთვის, რომ ჩვენ სხვა ქვეყანა ვართ, სხვანაირ მდგომარეობაში ვართ, მათ შორის გამომდინარე განგრძობითი ოკუპაციიდან, რომელშიც საქართველო იმყოფება რუსეთის მხრიდან. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ჩვენს მიმართ რაიმე ასეთი ეჭვის წამოყენებას, მითუმეტეს უსაფრთხო ეჭვის წამოყენებას, უნდა უძღოდეს გარკვეული ინფორმაცია. Და სამწუხაროდ, აი ეს ინფორმაცია არის, რაც ისედაც დეზინფორმაცია ზოგადად პრობლემა არის 21 საუკუნეში და განსაკუთრებით კრიზისულ მომენტებში დეზინფორმაცია, პროპაგანდა, რა თქმა უნდა, თავისთავად თამაშობს და ამიტომ მნიშვნელოვანი იყო მანამდეც პირდაპირი კონტაქტი ჩვენს შორის. Მე მას ჩემ კოლეგას სამწუხაროდ მანამდე არ ვიცნობდი და აი ამ პერიოდში მოგვიწია ასე თქვა დისტანციურად ერთმანეთის გაცნობა და თავიდანვე ძალიან თბილი ურთიერთობა ჩამოყალიბდა და გავერკვეთ ყველა საკითხში და შევთანხმდით იმას, რომ თუ კი იქნება რაიმე თემები და საკითხები, პირველ რიგში ერთმანეთთან მოვიკითხოთ, გადავამოწმოთ ინფორმაცია და აქედან გამოვიტანოთ შემდეგ დასკვნა. Ანუ ტელესურპრიზები შეიძლება თქვათ, რომ აღარ იქნება, რომ განცხადება გავრცელდება და მერე მოწმდება ინფორმაცია. Ანუ ამის იმედი გააქვთ. ზოგადად ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის, კიდევ ერთხელ არის რისკები მაღალი ინფორმაციული ომის პირობებშიც ვიყოფებით, მათ შორის აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ნა ყველა აცნობიერებს, რომ აქ რისკი დეზინფორმაციის არის მაღალი. იცით, რომ მათ შორის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ დარჩიაშვილს ჰქონდა თავის კოლეგასთანაც ასევე საუბარი სატელეფონო და ვფიქრობ, ეს ის არხები არის, რომლითაც მოხდება ინფორმაციის გადამოწმება და ზოგადად ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულების გაზიარება და ურთიერთობა. დამოკიდებულება როგორი იყო ეს თუმარ და მასპინძელ მხარეს შორის, ეს ძალიან კარგად ჩანდა ეკრანზე, აბსოლუტურად ყველა აღიარებდა, რომ მართლაც ორივე მხრიდან იყო ესეთი ძალიან გულითადი მეგობრული განწყობა ერთმანეთის მიმართ. მაგრამ დავკონკრეტდეთ იმ საკითხებზე, რაზეც აქამდეც იყო ბოლო პერიოდში ლაპარაკი, იქიდანაც გვესმოდა
sănătate, bine, sami tema, ramat principiul șeile, pot cuatro, carcoli ca uge probagamo izuie, hicum am acorobul maciti, se saris tazorus informații, se saris elciska, ce voda, se saris naționale, bine, s-a mod magal, tanam de obebse. Șehet tuarat, cuen am sakit heps, mugetas tuaram, ce s-a zlebluba, radozit, tu este sakit hebi gadaido, samo maulot, maciori, sau mari mukmede, bebis tasrule, bamte, iagut centra situației. Cuen alat, atcop, tu magalta tigiu, am contrabandă, sunt dacă și trebuie sakit hebze, ahar, mi-i sama de sau bari, am tot mesakit hiatando, cu e cadala huliaris, cadala huliaris, am hrivda, zogada, cuen maciori, manandis comunicație, șef tahtitrom, cingavi hedot, momol șef hedot, achidan gaum dinare, stolet, samo malot, informație biert, mai întan, gadava mutut. Scoate șori, sa ceheba, tpilda megobrul vizit, es cueni delegația, iho, meure. Ai acat cu alt histeria, cu tit, cu se hla, mă gamuzeu, sunt dacă știu ce nu, ca meure delegație, tit, rit, adre, cehet, tit, polonetis, parlamentis, tavș de mare bi, un ert obliuat, ert tati, un ceasul lebi, sacartul delegație, ca tat, meure delegație, mașem de grați. Ruslan Stepanciuk este prietenul meu, moțodeba, parlamentul este bismi martron copil cu delegație, bida, am cu tritat, scansa cu trebuli, chidert, hosit, poti, dacute, n-am dulat, Ideea este că dacă ești cu un maspinț, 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 ești Manam de Polonia este cehetis parlamentis, tavși de mare biune, ești obligat, ești ceasul lebi, ce în delegația e cum Raul Partiului, am cu trhitat is macioris, ce mi colegii scuidan, e cu gansa cu trebuli, Madliere Varom, Raul Peroni Baset, cu politicul spectri sa, e cu Armut Genului, da, amiti, Trian, Sakartvelos, Xamnili, cu Chatanili, ce în colegii. Ați spus, Raul Varom, zic, să ne biam, ce hotraze? Are, e tita, dar copil, n-am dulat, să ne biam, ficum, am să ghița ce e, heba, să abolugeam și logicul țaris, rom, național, Mudroba, am vizit și Arico, Minaidan, național, Mudroba, smiuț cu Stidi. Mașii, tu raime gauge brube pe ei, hoci, pentru că anașoriste, achid în gaun dinare, pică pe bune brivițari, sunt misiuni am vizitat. Sanam nați mă zdrau, bisakit, sați ca Mihilau, ta Stepanciuk, mam, tu arom, tu ai tanga Mihila, agresorii din Agdek, sancție, te dați se bisa uțile bloba. Opoziții, s-ar mă gândi, mă mi-a să văd cu internetul delegației și imco pe Budnen, am bobe în Roma, arată te bis discusie, bi unde gai martos parlament, ce am sakit, s-ar de ce în bicit, sancție, te-am dacă și revit, helis plebis poziția, tu profi ad guitarit rachteba am cutrit raid cuva dar au tharit. O sancție de dacă avșe uitați conda saubari, ce ni poziția aris schadi nateli da maciori gasa gebit, ce ni ertie, mișovan momente aris om. Icit rom, rache heba, tkat, sarteșoistul sapinansu regulație, cartul sapinansu sectorii aris națiili, sarteșoistul sectorii se da, achidan gaum dinare, ce ni ratcom da automatul atuart națiili, îmi șez gudebi să rumeli, țarte și oesu sa pinasul sector și aris, cardamisa, sakartvelos tavrobam, da meți pira, da ticat, sa gerotat, ganuat schaderum, sakartvelo, arik neba cu ana, sa dat ruseti șezlebs, gurdi sau las, scoas cu sancție bisa, da esaris mișolovani, la ce heba, om hriu sancție, ce am colega asta, am scos namaze sau bari, acum tavari aris, atpam da istrom, Ramdena ce așește sunarea, ramdena tacu sa cartul sa e tot instrumente emisrom, raime om hrivi sancțiit, raime zianim iaca nu sruseț. Da, ma ce ce am colega sa spun, ce în factobriu a tesaris teli ironia situației, s-o pili, că ce nu ar sancție biscoși, ruseți scuidea, nu că ți lebia. Un vițit în magalitate, sa vizor regimul ruseți scuidea, n-ar zi dați sebuli, prenebi ruseți scuidea, n-ar zi ceacetele, da, calculul și zgudobii aris, maciori, scoada scoada producția, serom. Acat, picroprom, aris, ca să gheri, ce ni poziția, mișolovani aris, ucrainistui, som, sacartul, aricos, sancție, bis, gurdis,
avlis tu samina gamoqane buli razets tsaltsakhari pozitsia chveni khelisuplebis ra chekhebo onkhri sanktsiebs zustat tsitirebats ki iqo zustat printsipshi mediashi gamosuli da matchis opozitsiis samadgenobats zusti tsitireba gaaketes rom chema kolegam tkva rom შეძლების და გვარა თუ იქნებოდა განხილვის შესაძლებობა ორმხრივი სანქციების დაწესებას, რასაც უკრაინა რა თქმა უნდა ყველა ქვეყნისგან მოელის, რომ ყველა ინსტრუმენტი რაიმენარად იქნას გამოყენებული. Მე დავარწმუნე ჩვენი კოლეგა, რომ ის ინსტრუმენტები, რაც ჩვენ გვაქვს და მან გაფართოებულ შეხვედრაზეც არაერთხელ ახსენა უკრაინის მადლიერება იმ პოლიტიკური მხარდაჭერისთვის, რასაც ჩვენ ვიჩენთ საერთაშორისო პლატფორმაზე, იმ დახმარებისთვის და გვერდში დგომისთვის, რასაც უკრაინელი მოქალაქეების მიმართ იჩენს საქართველოს სახელმწიფო საქართველოში, მათ შორის გთხოვეს იქაურმა კოლეგებმა, რომ მათ იციან, რომ აქ მათ შორის პარლამენტსაც აქვს ხოლმე კომუნიკაცია აქვს უკრაინელებთან და ამ ღონისძიებებში ისინიც რომ ჩავრთოთ, ასე რომ ფიქრობ, რომ ეს ყურადღება აქ მყოფი უკრაინელ მოქალაქეების მხრიდან ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა გაგრძელდება და ჩვენ უკრაინელ კოლეგებსაც ამაში ჩავრთავთ, რომ მათ თავი იგრძნონ როგორც სახლში ამ პერიოდში. Კიდევ ერთხელ ყველა საკითხი და საერთო ჯამში არის განწყობაც აჩვენებდა, რომ ეს ის გაუგებრობები რაც იყო ამოწურული არის იმ კუთხით, რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს არის მაღალი რისკები დეზინფორმაციის გავრცელების, ამიტომ ყველა ეს საკითხი ერთმანეთთან გადამოწმდეს. მეორე ის, რომ საქართველო რა თქმა უნდა მგრძნობიარე არის პრეტენზიების მიმართ, რომელიც შეიძლება რუსეთს უკვე უკავშირდებოდეს და რა თქმა უნდა ჩვენ ამ მოლოდინი გვაქვს, რომ ყველა გადაამოწმოს ინფორმაციას მანამ სადამ პრეტენზიებს წაუყენებს საქართველოს და ფიქრობ ეს ამ კუთხით ჩვენ გვაქვს სრული გაგება, ურთიერთ გაგება. Comunicația martlă ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვენი დელეგაციის ოპოზიციონერი წევრების კომენტარებს თუ გადავხედავთ, გირჩის ერთ-ერთი ლიდერს ჰქონდა ასეთი შეფასება ვახტანგ მეგრელიშვილს, რომ ველაპარაკე უკრაინელ კოლეგებს და მათ არ იცოდნენ ბევრი რამ, რაშიც გამოიხატა საქართველოს მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. ეს ძალიან სამწუხაროა. აი თუ დაიდო პირობა, შეიქმნა რაიმე მექანიზმი, რომ მომავალშიც გაგრძელდეს ეს ინფორმაციის გაცვლა, იმიტომ რომ დღეს არ თავდება ჩვენი მხარდაჭერა, ხო ეს არის განგრძობადი პროცესი და ყოველთვის იქნება აუცილებელი ჩვენ თანამშრომლობა მომავალში. ხო საერთოდ სამწუხაროა, რომ ეს ასე მოხდა აქამდე, მაგრამ მომავალშიც აუცილებელი იქნება მეტი მუშაობა. თავისთავად ფიქრობ, რომ ჩვენს პროაქტიული კომუნიკაცია უნდა ჰქონდეს ჩვენ კოლეგებთან, მათ შორის შესაძლოა უკრაინული მედიის გამოყენებითაც, რომ მეტი ინფორმაცია მივიტანოთ. ერთ მაგალითს მოგიყვანთ, მე ტვიტითაც მადლობა გადაუხადე უკრაინის თავდაცვის ძალებს, ანუ საფრთხეების ძალებს, რომლებიც ამ პერიოდში ჩვენს გვერდში იყვნენ. ნამდვილად საამაყო კაცები და ქალები არიან, რომლებიც ჩვენს გვერდში იდგნენ და გვიცავდნენ და იქ ერთ-ერთი საუბარი იყო ჩვენი დელეგაციის წევრსა და დაცვის წარმომადგენელს შორის, რომ იკითხა მან, რომ მართალია ეს კონტრაბანდასთან დაკავშირებით თუ კი, მაგრამ ეს ხდებაო და აი იმ მომენტში მივხვდით, რომ ეს ადამიანი მთელი ის პერიოდი ჩვენთან იყო ძალიან ესე ვთქვათ, ასე რომ მეგობრულად ეს ინფორმაციები ილექება რა თქმა უნდა და რა თქმა უნდა აუხსენით ახლა საერთო ჯამში, რომ ეს ყველაფერი დეზინფორმაციაა, მაგრამ ეს აჩვენებს ერთის ხვევ სამწუხარო ძალას, ინფორმაციის დეზინფორმაციის ძალას, რომ ის ადვილად პოულობს, ასე ვთქვათ, ნიადაგს, განსაკუთრებით როდესაც არის კრიზისული გაურკვეველი სიტუაციები და არის პირდაპირ შტურმი საინფორმაციო ან დეზინფორმაციული შტურმი და ამიტომაც ეს აჩვენებს საჭიროებას, რომ ჩვენც ვიყოთ პროაქტიული უკრაინის საზოგადოების მიმართ, რომ ეს ინფორმაცია მივიტანოს, სწორი ინფორმაცია მივიტანოთ უკრაინის საზოგადოებამ. Ხო, ახსენეთ, რომ ეს დელეგაცია იყო მრავალპარტიული, მაგრამ მინუს ნაციონალური მოძრაობა. ხო, ეხლა თქვენი ოფიციალური შეფასება გასაგებია, მაგრამ მე მაინც მინდა აი რეაქცია თქვენი გავიგო, როდესაც მთელი ამ რამდენიმე დღიანი მოლაპარაკებების, რამდენიმე რაუნდიანი მოლაპარაკების შემდეგ, როდესაც პირობა იყო დაყენებული, რომ ოპოზიციიდან და ყველა უნდა წავიდეს, თორე ისე მაშინ ოპოზიცია არ იქნება ამ დელეგაციაში, აღმოაჩინეთ, რომ ისინი გაიპარნენ და ჩაგასწრეს უკრაინაში. აი ეს რა იყო, ეს რა მოვლენას და მიჭირს კომენტარიც კი გავაკეთო ამაზე, ვინაიდან არასერიოზულ, ალბათ ყველაზე ესეთი ადამიანური და მარტივი კომენტარი იქნება, არასერიოზული რა თქმა უნდა. არასერიოზულია, თან ხედავთ ახლა ძირითად სახელი ვინც არის, პარლამენტის წევრებიც არ არიან და საქართველოს სახელით საუბარი, საუბრის პრეტენზია აქვთ. არასერიოზულია და რა თქმა უნდა მას უკრაინაშიც ესე. მაგრამ ამ ყველაფერს თან ახლავს გიორგი მარგველაშვილის ფაქტორი, ექს-პრეზიდენტი ყველას და გასაოცრად აღმოჩნდა ასევე ამ ეგრეთ წოდებული დელეგაციის წევრი. ის იყო მართველი გუნდის
sa prezidento candidati, orietest samet cels, Marguela Șuliro Dainahet, Nicamelia Stashobis Gwerdit. Ra reacție contact? Sam Tuharu, Fikropta, Sam Tuharu, Gidet Halachenevs, Rom, Național Modroba, Miz Garshemo, Arsebuli, Shemde Gundi, tu Adamien, Brunevic, Orbita Zehtebie, Național Modroba, Orbita Ze, Calian Adulat, Tamale, Argaven, Sahamci Posahmas, Gageba Simistu, Rasnișnia, Sahamci Posahmas, Rasnișnia, Pasus Gelova, Sahamci Posahmas, Mimert, Mitumede, Sodesat, Adamien, Igavi, Umaglesi, Politicuri. Tanamdeobis piri, dar a pasul zgolobas nișnaus, este aram holot, tanamdeobas zgolobnis, aramet, mis șemdegat. Sta, akedan gaum dinare, brot, mes zgolobat, nu, bici, samaze, comentarii zgolobat, se stade pe tv, cu maris, samcuharo, aris ara serios. Ei, picreb, dit, lebisci, logir, gimel golașul, și se zlua naționalul, mudra, bizgordit, am vecenil. Lebisci, imperiu, cine cartul, eu sunt zgunciar, ca imeciu, lebim, mokalakevi, kawida. Arutul mașina, ce va fi coregat, să ai tu jam și noi, în principiu, ce mi-e simpatie, evident, gaum din ei, gasa gebi, era ce mi-a stat gaua gete din mașina, sa ce ne vzi da. Mie rogorți mocala ke n-am dulat imediat să rebuli. Și tu ala prismi o hedă, a tai nați mozrau, bat stilul obsrum ucrainii, stragi cu limaule nebizgan, și ek nasa cu tari drisce srigi. Gamartu si kșe hua drebi, tau inti contacte, bit imușa on, mat twist, sa sargeblo, teme bze, da, garcoli speculație, bit ikidan gaulena muahtin, on sakartolo și da politica ze, a jahlac rozi sa spelma cu ekan am nahatur, am dedat, zarmate bul da rugori, megobruli, cu ekani viziti, i sini am bobenrum, holod parlament și rada și gaimarta, și hua drebi, sa adiko, și hua drebi, Auroba standa, ușuat prezidentan da ase șemdeco. Aseti tipis, zalean, șeleba marti intrigepsta, speculațieps, magram, vigațistui șeleba, s-a curat rebos, rapa, s-o scas Ma pe care cele mai manipulate vii atunci când s-a parlament o vizită, eu da am formatit ce să vom își. Ma cei cu care cei droșit să am tot cei ce zgudoli aceste delegații bii că erti drit chadian da ce să vom își atat. Ma da ce să zelobat beuri arăt. Ma eu cu s-a parlament o delegație s-a parlament o ce cu drept ta că de altă picro pe set scalcoțilat survili arăt. Da că nindes. Conizivar o desmășine grați nașes. Ramdenat pili, ramdenat cancer, da, haz ca o să-mi spun, cancer cu trebuli, tahoedra, da, șehoedrat, cartul delegației spimat, camurceul, da, cancer cu trebuli, haz gasmit, chanda, rom, eu survil, rom, asit cu atamisi, vizualizația, ce mi-am putut aniho, ce ne barom, specialul, cancer cu trebuli, mă probă că cartul delegației este cancer cu trebuli, sitfo, da, am asme, ideea de la mizgau, m-a luat, ca da, uite, ce-mi spun colega asta, cancer cu trebuli, tu apase. De ce maturi sunt condaici, avit irpinși de bucașii, da, este țiho didinațili, ce ni copni s-a dat, ce tavari amuțana, ce ni delegații s-i costoret, solidarovis, da, maturi sunt emoțiuri, solidarovis, ce neba, mucainul, mucalache, bismi martați, da, cum la ce erați, nahete, aris, nitahuțereli, is sisastike, Rați zoga dat om să ahlaus, dar activ n-a hecion gase cu trebuie să-i sastike romelit să ahlaus, oms romelit steba, omis să-ți eserzi dacă nu ne psa serom, eserzi ca ce n-are ertel gavi miorita, ce n-i gamoți lebați, cauzi ale trom ahlam nișelovani aris, rom ucraini scheli supleba, concentri des, samartle brușe pase baze, damas cirdeba, stan sculpulozul mușaoba, pacte bis, documenti rebis, dacă argere ce n-i Vicavit, ma ce-i sutscoli experte bi în chartul, prangi criminaliste bi unen, romlebit, bucașii, ma ce-i sutscoli experte bi mușa obenda, tiahta, ce-i rovicavit, in adresi ho, hagi, sa te șosi, sa samartă, procurorii, ceasuli, da, i ci sutscoli, sa cartoluari, autorii, mimartuisa, da, ce-i mimartuisa, sa pudroze, da, i-ți o gamuzieba, o mizdana și o leptan, dacă au și debita, ce-i atcom, da, procesul acului debit, Am hărdat și ați avut cu ce un coleg eps, dar stoi ta achet că în Ivan Nișne, tot ce ni gamoțile, ma ce ois, od cum da atia inițiale, bine, ga om dinare, ce ni gamoțile, de sați, mașini sam cu harot, ca să așe să zăbebiți ihoda, vermuhte im dena documente, reba im si sa steki sada, om izdana și au lebi, sa romet, sa cartul și na cea de neli, od cum da atia inițiale, și da, ihlam nișulovani, iar să stoi ta mis documente, reba, mohte spune, da, istorie, istuis, șefa sebebi, comentare, bi, politicul șefa sebebi,
politicul șefaseba Darceba, istoristul Mișolovani, ali samartlebul șefaseba, da, ce-i Maciorisic, ce-i colega sa Tsutharinom, Magalita Čašan, Strasburg, sa samartlebul Skladac Hoteleba, ocupația asta, dacă au șirebit, ocupam Kari, samartlebul argumenti, documenti, ocupația asta, mi-ar trebui, dar am hot politicul Ganshade. Asta e bine. Kide verti tema, razeți pretenzie, biguesmisa, tkveni oponente, bisprida, naționalul Rumudzrau Basculis, am temit speculirebe, nesaris, tagupuli, cartuli, gmirebi, Ucraina și rom helisukleba, mat satana do pativ sa armia gheps. Kide ramdeni mi-a dat mie în dai cupa, bolot repsi, rom dis, ca rom altagat musuenebați, igegmeba, nacili, ucai, dacă zalulia, am tema ze, bivri speculație, mă vismini, trari, tkveni pasuhe. Când nahetrom is meumre birumlebits igule în Ucraina și sini samhetru pativit hteva mati dagzalva da isini gahlavan umetis teritorial matchoris veterane birumle sakartvelos svadasva omebshi ivzodnen când nici tom sahemtipos poziționari sunt sahemtipo armonațele obs mșeiragebul conflictchi acidan gaumdinare tavistava sahemtipo verts ahali seps conflictchi monațele obas magram qela adamianis tamokidebuleba, ratkma unda, aris misi tamokidebuleba da gasakutrebit aris amkhurvi adamianurat dasapasebeli, rodesac adamiani sakutar gadaqotilebas igebs da tavisi samshoblos siqvarulit da megobris gvertshi dgomit igebs gadaqotilebas rom sakutar sitsotsxle garisqos. Amitom tavistavat es pozitsia არის შემდეგი რომ სახელმწიფო თავად არ მონაწილეობს სამხედრო კონფლიქტში და აქედან გამომდინარე ვერც ახალისებს სამონაწილეობას ზოგად ქართველი მოქალაქეების ჩვენი ყველა მოქალაქის სიცოცხლე ჩვენთვის არის ძვირფასი და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის რომ გაურთქილდა ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლეს მაგრამ ჩვენი მოქალაქეები არიან იქ და მათ შორის მონაწილეობას იღებენ საბრძოლო მოქმედებებში მათი აქ დასვენება რა თქმა უნდა ხდება სათანადო პატივით. Მოდი შევაჯამოთ ინტერვიუ უკვე ჩვენი შიდა პოლიტიკური პერსპექტივით, რადგან პრინციპში რადიკალურ ოპოზიციას ხელიდან ეცლება ეს თემა, რომ არის გარკვეული გაუგებრობა საქართველოს და უკრაინის ხელისუფლებებს შორის, ხომ არ ელოდებით უფრო რადიკალურ ნაბიჯებს, მაგალითად პარლამენტის დატოვებასაც მოძრაობის მხრიდან, მით უმეტეს სააკაშვილი მან არაერთხელ მოუწოდა, რომ დაასრულეთ პარლამენტარობანას თამაში. Zogadat ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს ჩვენი politicuri landschaftis nacilis umciprobas saerto jamshi ase tvat chaqidebas zalauplebis tsqurvils da imis ikit araprits danakhvas kveqana samjda araertkhel gvitkom saerto jamshi matchoris ayam khmedebamats ertiname achvena kide ertkhel ro matvis sul erti ari sakartvelo ukraina samshoblo megobari sitsotsxle sikvili es qolaperi aris kholot sababi instrumenti ხოლო მთავარი ფასეულობა და ღირებულება მათთვის სინამდვილეში ეს არის ძალაუფლება. Ეს ყველაფერი არის მხოლოდ სხვადასხვა დროს ინსტრუმენტები, რომელსაც ისინი იყენებენ არაკეთილ სინდისიერად, დამოკიდებულება საკუთარი ქვეყნის მიმართ, სხვა ქვეყნის მიმართ, დამოკიდებულება სიცოცხლისა და სიკვდილის მიმართ, ხედავთ ჩვენ როგორ ახდენენ ინსტრუმენტალიზირებას მათ შორის და გამოყენებას, მანიპულირებას ადამიანის სიცოცხლით, ადამიანის გარდაცვალებით, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მიზეზით, ერთადერთი მიზნით, რომ რაიმენად მოახდინონ შემოიტანონ ისტერია პოლიტიკაში და ამითი გარკვეულწილად მღელვარება და შფოთის საზოგადოებაში იმისთვის რომ მიიღონ ძალაუფლება და ეს არის სამწუხარო რასაც ჩვენ ხედავთ. დამოკიდებულება განსაგებია, მაგრამ მათ ადგილს ხედავთ პარლამენტის დარბაზში თუ ქუჩაში? საერთო ჯამში ზოგადად რა თქმა უნდა უმჯობესია რომ ყველა ძალა რაც არ უნდა რადიკალური იყოს ასახული იყოს პარლამენტში და იმიტომ რომ პარლამენტი გარკვეულ მაინც გარკვეულ ჩარჩოში აქცევს პოლიტიკურ ასე ვთქვათ ნაკადს იქიდან გამომდინარე რომ პარლამენტი მისი კედლები გარკვეული ტრადიცია რა თქმა უნდა გარკვეულ გავლენას ახდენს და ამიტომ უმჯობესია იყვნენ პარლამენტში თუ კი რაიმე სათქმელი აქვს თქვენ პარლამენტიდან და დანარჩენს უკვე მოქალაქეები გადაწყვეტენ. მადლობა თქვენ პარლამენტის თავმჯდომარეს უსმენდით.